მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. მიმდინარე კვირას ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი რეგიონში იყო ახალქალაქში მომხდარი ამბავი, რის ორი დაპირისპირებული ჯგუფის საქმის გარჩევისას ცეცხლსასროლი იარაღით მოკლულია 27 წლის კაცი, ხოლო მკვლელობაში ბრალდებულის ორი სახლი და სასტუმრო, ასევე მისი მეგობრები, საცხოვრებელი სახლები გადამწვარია. და ეს არის პირველი შემთხვევა, როცა იარაღიან ადამიანებს შორის არის დაპირისპირება ჯავახეთში, თუმცა ყველა კონფლიქტს სჭირდება ანალიზი, გამომწვევი მიზეზების ძებნა და პასუხისმგებლობა, ვისი იკვეთება, ამაზე საუბარი მნიშვნელოვანია. ამის შესახებ ვისაუბროთ გადაცემაში, ჩვენი გადაცემის სტუმარია საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე ბატონი არნოლდ სტეფანიანი. მოგესალმებით ბატონო არნოლდ, ბატონობა ჩვენთან რომ ხართ და პასუხობთ კითხვებზე. დავიწყოთ საუბარი აი ამ კონფლიქტით, რომელიც ჯავახეთში მოხდა 8 აგვისტოს, თუმცა ყველა რეგიონში ხდება ხო კონფლიქტი? და რაღაც ჯავახეთი არ არის სამხრივ გამონაკლისი, მაგრამ ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ ჯავახეთში არის კრიმინალური ფონი. თქვენ კარგად იცნობთ ამ რეგიონს და რა შეიძლება რეგიონში მსგავსი ტიპის კონფლიქტების და დაძაბულობის მიზეზი იყოს? კონკრეტულად ახლა რეგიონზე რო ვისაუბრო და ვთქვა, რომ იქ არის დაძაბულობის რაღაცა ფონი, მხოლოდ მხოლოდ, ну, ალბათ მოტყილი იქნება, მაგრამ კონკრეტულად ამ შემთხვევაზე რო ვისაუბროთ, მე პირადად ფიქრობ, რომ ეს არის დაუნჯელობის სინდრომის გაგრძელება. ეს არის ზუსტად ის, რომ ბოლო ერთი წლის მანძილზე ორი ჯგუფი ერთმანეთს დაძდევდა და ესროდა ერთმანეთს, მათ შორის იყო პარლამენტის წევრი, მათ შორის იყო ყოფილი პოლიციის წევრი და ასე შემდეგ. და ალბათ ადამიანებმა იფიქრეს, რომ ამათვის თუ შეიძლება ჩვენ რატო არ დავესროვთ ერთმანეთს, ხო? ეს დაუნჯელობის სინდრომი, იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი არ არის ციხეში დღეს ფაქტობრივად. და არ აქვს მნიშვნელობა აბსოლუტურად ვინ ვის ესვრის, უფრო სწორედ ვინ ისვრის და რა სტატუსი აქვს და რომელ რეგიონში ცხოვრობს ეს ადამიანი. ხალხი, რომელიც კადრულობს ესეთ რაღაცას, უნდა დაისაჯონ აუცილებლად. დაისაჯონ კანონით. რომ სხვას იდეაში არ მოუვიდეს, რომ იგივის გაკეთება შეუძლია. წეღან თქვენ ახსენეთ და მეც ვახსენე, რომ ყველგან შეიძლება იყოს კონფლიქტი, მაგრამ გვაქვს ჯავახეთში რაიმე განსაკუთრებული კრიმინალური ფონი ამ მხრივ. იმიტომ რომ მარტშიც იყო მსგავსი შემთხვევა, როცა იარაღიან ადამიანებს ხედავდით და თავად დეპუტატი პარლამენტარი ენზო კოიანი ჩანდა კადრებში, რომელიც მოქალაქეების მისამართი ისროლდა ცეცხლსასროლი იარაღს. ზუსტად მაგას. რაიმე განსაკუთრებული ფონი არსებობს თუ არა? შეიძლება ვთქვა, რომ რაღაცა ну გარკვეული განსაკუთრებული ფონი არსებობს. გარკვეული ეგეც ალბათ იმის ბრალია, რომ მოსახლეობა, მამაკაცები თქვა, ჯავახეთში თუ მამაკაცებზე მინდა თქვა, ხშირად ადიან რუსეთში, იცით, მუშაობენ და ну შემდგომში ბრუნდებიან და ამჯერად ხო მეორე ვერ გავიდა რუსეთში და დარჩნენ იქ ახალქალაქში. შრომით მიგრაციაზეა საუბარი. და ახლა რუსეთში ის რომ დღესაც არის ქურდული მენტალიტეტი პოპულარული და ის რომ ძალიან ხშირად ხდება ეგრეთ წოდებული რაზმორკები რუსეთში და ეს ამ წესია ცხოვრების იქ დღევანდელ დღემდე. მათ ნაწილობრივად გავლენა აქვს იმაზე თუ ამ ადამიანების ქცევაზე ესე თქვა. და ეს ადამიანები ახლა ბრუნდებიან დღესდღეობით საქართველოში არიან და ვერ წავიდნენ რუსეთში და დაცენ თავიანთ სახლებში, ხო, ახალქალაქში და რა თქმა უნდა ეს გავლენა, რომელიც აი ამ კრიმინალურ წესებს აქვს ჩვეულებრივ ადამიანებზე, ამ გავლენის მატარებლები დღეს დღესდღეობით იმყოფებიან საქართველოში და აქვს რეალობაში ის, რასაც ვხედავ. პლუს ასევე ძალიან გავს კრიმინოგენულ სიტუაციას სომხეთში. სომხეთშიც არის სამწუხაროდ თქვა და აი უყვართ ხოლმე აი ესეთი გარჩევები, ესე ვთქვა, იარაღით და სულ ქურდული გარჩევები და ასე შემდეგ. Ну იგივე არის რუსეთში. ფაქტობრივად და ну ძალიან უწუხوار რომ ეს გარკვეულად ახალქალაქზეც მოქმედებს ახალქალაქის მოსახლეობაზე. ანუ აი მენტალიტეტის დამღირებულებების მატარებლები დღეს მრავლად არიან ახალქალაქში როგორც ჩანს.
კი ბატონო, ახსენეთ რომ გავლენას ახდენს ეს ყველაფერი, ხო? მათი რუსეთში გასვლა გნებათ, მათი სამხრეთში გასვლა, თუმცა ეს ადამიანები გადიან, იმიტომ რომ აქ არ აქვს საშუალება დასაქმებს. ყოველ შემთხვევაში ისინი ასე ამბობენ ამას. აქ არ აქვს არა, ეს გასაგებია, მაგაზე არ საუბრობ მე. მე საუბრობ იმაზე, რომ ეს ხალხი გადის რუსეთში, ან რაღაც ფაქტობრივად რუსეთში ცხოვრობს. მერე ბრუნდება ახალ ქალაქში. ამჯერად ვერ გავიდნენ ფაქტობრივად და დარჩნენა. ხო და ნუ შესაბამისად ეს ის ხალხია, რომელიც აი ქურდული მენტალიტეტი, ქურდული ღირებულებების მატარებლები არიან. ძალიან ბევრია მათგანი ესეთი. კი ბატონო, ეს კონკრეტული შემთხვევა, რომელიც 8 აგვისტოს მოხდა, არ უკავშირდებოდა ეთნიკურ ნიშანს, არ უკავშირდებოდა პოლიტიკურ ნიშანს, პირადი კონფლიქტი იყო, თუმცა გადაიზარდა უფრო დიდარეულობაში. თქვენ ვის პასუხისმგებლობას ხედავთ მსგავს სიტუაციების დროს? იმიტომ რომ იქ იყო საუბარი, რომ აი ჯავახეთში მაგალითად არაეფექტურია პოლიცია, არ მუშაობენ სამართალდამცავები ისე, როგორც უნდა მუშაობდნენ. დროულად რომ მომხდარი ყო რეაგირება, ვთქვათ, ამბობენ ისინი, რომ დროულად რომ მომხდარი ყო რეაგირება, არ გვექნებოდა ასეთი კონფლიქტი. ანუ როგორი ამ სამართალდამცველების მუშაობა რეგიონში, თუ იცნობთ ამ მხარეს ამ კუთხეს? ой, აი, ცალცახად ვერ ვეტყვი, ვერ გეტყვით, იცით, აი, ეფექტურია თუ არა, ეფექტური, რომ ერთ მხრივ მოსახლეობასთან ძალიან ხშირი კონტაქტები გვაქვს და ჩვენ ამბობენ, რომ ძალიან მკაცრია პოლიცია. ახლა ამ შემთხვევაში ზოგი ამბობს, რომ პირიქით მკაცრი არის პოლიცია და მაგითო მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა. და ანუ სად არის სიმართლე? ამ მკაცრია თუ მკაცრი არ არის? ან ისე მკაცრია, ვთქვათ, ყოველდღიურ ცხოვრებაში და ამ შემთხვევასთან დაკავშირებით მკაცრია, ან სიმკაცრე არ ქონდა პოლიციას? თუ არ ქონდა სიმკაცრე, რატომ არ ქონდა? ბევრი ამბობს იმას, რომ პოლიციის ბრალი არის ის, რომ პრევენცია ვერ მოახდინეს ამ ყველაფრის. მაგრამ პრევენციას აქვს თავისი ფასი. საერთოდ ყველაფერს აქვს თავისი ფასი, მაგრამ ამ შემთხვევაში პრევენციაზე ვსაუბრობ და პრევენციას აქვს თავისი ფასი. პრევენცია ესე ტიპის რაღაცებს, რომ მოხდეს, უნდა იყოს ტოტალური მოსმენები ხალხის. აი ხა სააკაშვილის დროს ხდებოდა ტოტალური მოსმენა, ხო? და იცოდნენ რაღაცებს, რომ ვიღაცამ დააპირა, წავიდეს და ვიღაც სახლი დაწვას. ესე ვთქვა. და ნუ ქონდა საშუალება, რომ რეაგირება მოახდინო. ჩვენ ეხლა ვთქვა, ამ პირობებში ტოტალური მოსმენები რო არ გვაქვს, ვიცით, ყველანი ძალიან კარგად. და ეს არის ის ფასი, რომელსაც ჩვენ ვიხდით ფაქტობრივად. რომელია უფრო კარგი, როცა ჩვენ ვთქვა ტოტალური მოსმენის დროს ხორობ და პოლიციას აქვს საშუალება მოახდინოს პრევენცია ესეთი ტიპის ინციდენტების დასხვაც მათ შორის. და ან თქო ძალიან ხშირად იყენებენ კიდევაც თქო ამ მოსმენებს სხვადასხვა მიზეზებში, მიზეზების გამო და სხვადასხვა ინტერესებისთვის. ან თქო ვიცხოვროთ უფრო დემოკრატიულ და საზოგადოებაში და ან პირადი ცხოვრების საშუალებაც ქონდეს და დაწუნებულები ვიყოთ, რომ არანაირი არ გისმენს. და შედეგად ხო მოხდეს ესეთი ინციდენტი და პოლიციის პრევენციის საშუალება არ ქონდეს. ანუ ვერ გეტყვით ცალსახად ხა ჩემთვის რა თქმა უნდა უფრო მნიშვნელოვანია, რომ არ დაუბრუნდეთ იმას, ანუ თქვა რეჟიმულ რეალობებს, როცა თქვა პოლიცია ტოტალურად მისმენდა, მაგრამ რაღაცა ალბათ თქვა სვანა ბიჯები უნდა გადადგას პოლიციამ, რომ შეძლოს პრევენტირება ესეთი ტიპის ნაბიჯების, როგორც მინიმუმი ალბათ შეეძლოთ, რომ აი მსახლები რო დაწეს, ამის პრევენცია ალბათ სხვანაირად შეეძლოთ. ალბათ, ანუ ინფორმირებულები უნდა ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იღებდა მონაწილეობას ამ ვანდალურ აქტში. თუ გამოთვალისწინებთ იმას, რომ როგორც ადგილობრივები ამბობენ, კონფლიქტი დაიწყო 3 წლის წინ, მათ მოსმენაც არ დაჭირდებოდა ფიქრობი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეს ყველაფერი დაიწყო საქმის გარჩევიდან, ამ შემთხვევაში და როცა საქმეს არჩევდნენ ადამიანები ახალქალაქში დაიბარეს კონკრეტული სოფლის მოსახლეობა. ანუ 3 წლის განმავლობაში თუ სამართალდამცველებმა ვერ შეძლეს ამისი ამოკვეთ, ანუ რა პრევენციაზე გვაქვს მაშინ საუბარი? ხო, თა პოლიციის შენობას და გარჩევები გარჩევას გააჩნია, ხო? ეხლა რამდენი პატრული ყავს, იცით, ქვეყნის მასშტაბით? არ ვიცი რაოდენობა, ნამდვილად არ ვიცი, თუმცა საკმარი ის იმისათვის, რომ დააპატრულოს ყველა ქუჩა და ამ ქუჩების ერთი მეასებიც, ესე ვთქვათ. ეხლა გარჩევას, ეხლა როცა საუბრობთ გარჩევებზე, ხო, დარწმუნებული ვარ, რომ გარჩევები ყველგან ხდება. სამწუხაროდ. რა თქმა უნდა ყველგან ხდება. უბრალოდ ეს კონკრეტული შემთხვევა იყო ცენტრალურ პარკში, პოლიციის შენობის. ამ შემთხვევაში არ მინდა რომ ადვოკატი ვიყო პოლიციისა, არც ასე ჩვენ რა არის, თუმცა თავად, მაგრამ
ხამ შემთხვევაში რთულა წარმოსადგენია, ამიტომ რთულა წარმოვიდგენო თქვა რაღაცა კონკრეტული გარჩევა, რომელიც არ არის თქვა ორიენტირებული კვლელობაზე, ან თქვა არ არის ესე თქვა არ არიან ესე აგრესიულად დამცველი ადამიანები, რომ შეიძლება მოკლას ერთმა მეორე, ხო? Ну, албат курадгების ქვეშ არ არის, ხო? არ ვიცი. А, მაგრამ მითხარ თავიდან რა დეტალებში მე ვერ შევალ, იმიტომ რომ ბევრი დეტალი არ ვიცი, მაგრამ ის ვიციო 4 წელი საკმაოდ ცუდი უჩექმა ქონდათ ამ ჯგუფს, ამ ჯგუფებს, აქტივების რეჟიმში იყვნენ, მაგრამ ბევრი სხვა მაგალითი ვიცი, მათ შორის ახალქალაქშიც, თბილისშიც და ბათუმშიც და ასე შემდეგ, სადაც ვთქვათ, ადამიანების ჯგუფები რაღაცა ცუდად არიან, ცუდი ურთიერთობები აქვს და სულ რაღაც გარჩევების რეჟიმში არიან. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ყველას უნდა უთვალთვალოს პოლიცია, ხო? ალბათ ესეა. თუ უნდა უთვალთვალოს, ხო, მე მგონი რომ ვერ შეძლებს უმოუნდეს, იმიტომ რომ ნდენ რესურსი არ აქვს. მაგრამ აქ უფრო სხვა რაღაცაზე მინდა ყურადღება გადავიტანო. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი რო არ ყოფილიყო ახალქალაქში ეს ბოლო 1 და 2 წლის მანძილზე ეს როლები და სხვა აქტორების მონაწილეობა ეს არ იქნებოდა. ანუ ვერ გაბედავდნენ. ვერ გაბედავდნენ. ბოლო 1-2 წლის მანძილზე ეს როლები ახსენეთ. ალბათ ერთ-ერთი იქნება დეპუტატი, ხო, ენზო მკოიანი, რომელიც ეხანაც ახსენეთ. მათ როლებს მაგო ჯგუფების შორის გარჩევთ. აი ეს იყო გარჩევა, რომელსაც უნდა მიაქციო ყურადღება, იმიტომ რომ ეს გარჩევა იყო რამოდენიმე ჯერ ეს როლს ეცა. დიახ, დიახ. რამოდენიმე ჯერ იყო დაპირისპირებაც. უბატონო და ეს როლი კიდევაც ქალაქის ცენტრში მათ შორის. და ეს არის ის кейსი, რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციოთ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ნუ გარდა ყოლაფრისა მაღალი აჟიოტაჟი იყო და პლუს როცა თქვა ამ გარჩევებში მონაწილეობას იღებს პარლამენტის წევრი, სხვა ჩინოვნიკები, სხვა ყოფილი ჩინოვნიკები და ასე შემდეგ. ნუ ხო გასაგებია რომ ყურადღება უნდა მიაქციოთ და უნდა დაისაჯოს ის ხალხი რომელიც დამაშავია მაგაში. დაუნჯელობის ეს რაღაცნაირად აგულიანებს ალბათ ჩოვლებრივ ადამიანებს, როცა დეპუტატი ისვრის და დაუნჯელი რჩება, ფიქრობთ ეს არის ეგვარი შეგულიანება სხვაგვარად. ეხლა გასაგები ჩოვლებრივი ადამიანია, მე ნუ მიწვეს ეხლა რაც თუ ეხლა რაღაც გარკვეული მენტალობის მატარებელი, ესე ვთქვა, გუნდული ის ფიქრობს, რომ იმას არაფერი არ უქნეს და მე რა, მაშინ მე ჩემი ძები სწოლო, ხო? აი ერთი წამით გაუვარდა ეს აზრი და ეს როლა. ის შეიძლება სულ ესე ფიქრობდეს, მაგრამ ერთი წამი გაუვარდა და საკმარისი ის გახდა ეს. იარაღის ტარებაზე უნდა გკითხოთ ბატონო არნოლდ. ანუ უკვე ორი შემთხვევა, როცა ადამიანები იარაღს ატარებენ და ძალიან ხშირია შემთხვევა, როცა იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს რაღაცა ინფორმაციას, რაღაცა ჯავახეთში ამოვიდეთ ამდენი და ამდენი ცეცხლსასროლი იარაღი. ანუ რა ხდება, ანუ რატომ ატარებენ ეს ადამიანები ამ ცეცხლსასროლ იარაღს? ეს არის დაუცველობისთვის, თუ პირიქით ძალაუფლების ჩვენებისთვის, აქ თუ არა უფლება ამ ცეცხლსასროლ იარაღის ასე ხშირი ტარების, ასე ვთქვა და შემდეგ უკვე გამოყენების ნებისმიერ შემთხვევაში. ე გამიჩირდება პასუხი გაცეთ მაგ საკითხზე, იმიტომ რომ ახალქალაქში მე ვისაც ხვდები და არავის არ აქვს ამ იარაღი და არც არ სწავლობს მაგაზე საუბარი, მაგრამ ალბათ არც მინდა ხიც მაგე რო გითხრები, ჩოლებრივი ადამიანს ხონდეს თან იარაღი იქ. მაგრამ ალბათ რაღაც კონკრეტულად ამ შემთხვევისთვის იყო წამოღებული იარაღი, ან სადაც მანქანაში ქონდა, არ ვიცი. მაგრამ ნუ არსებობს კიდე გარკვეული ჯგუფი ადამიანების, ან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი იარაღი უნდა ქონდეს სხვადასხვა მიზეზების გამო. რა მიზეზებია ეს? ანუ რა ამაზე მინდოდა, ამის კითხვა მინდოდა. რატომ ატარებენ ეს ადამიანები იარაღს და რატომ ფიქრობენ, რომ საჭიროა მათთვის იარაღი? ხო, აი ხომ მე ფანტაზიებში უნდა გადავიდე, იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ არ არის საჭირო და ანუ ამეთახები მოსაზრებას, რომ ადამიანმა ხო ადამიანი აი იარაღს ატარებს რაღაცას ხო საქართველოში, ნამდვილად არ არის საჭირო. პრინციპში რომ ადამიანებმა ატარონ იარაღი, რომ თავისთავად დაესვან, ხო? ეს არის ერთი და ორი შემთხვევა ჯავახეთში და სწორედ ამიტომ გეკითხები. ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა ვართ მსოფლიოში ყველანაირი სტატისტიკით. და მაგიტომაც შემოდიოდა ბევრი პანდემიამდე სხვა შორის. არ ხო მაგიტომ, მაგრამ ნუ ესეც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, მაგრამ ფიქრობე რომ დაცულები არ არიან? მე ალბათ, უფრო დავანიკებ ესე ვთქვათ ამ იარაღის ტარების თემას, იმას რომ აი მაინც რუსეთში მენტალიტეტი აქვს ესეთი რა, ალბათ ამ ადამიანებს ვინც ატარებს, ხო?
აი რუსეთში ბოლში ხშირად ვისმენთ ხოლმე და მართლაც ვიცით რომ ბევრი ატარებს, ნუ ატარებს რა ახლა მანქანაში მაინც აქვს. ან აქვს, აი ან კრიმინალურ ქრონიკებს როცა უყურებთ ხედავთ რომ აი ეგრეთ წოდებული ან ბიტადებს, ან რაღაცა ლომი, ან სხვა რაღაცა სახის, ან დანა, ან სხვა იარაღი. ან ხედავთ რომ ხშირად ხშირად ატარებენ თანა ესე ვთქვათ ეს. სხვა შორის სომხეთშიც არა თუ ისე იშვიათია. და ალბათ უფრო აი ვთქვათ აი ეს კარგი ტიპობის მომენტია, ესე ვთქვათ, მე უნდა მქონდეს, იმიტომ რომ მე უნდა მქონდეს საშუალება რომ დავსაჯო ტიპი, რომელიც არ მომწონს ან ვისაც პრობლემა აქვს. ალბათ ეს არის. ჩვენთანაც იყო თუ გახსოვთ 90-იან წლებში. 90-იან წლებში. ძალიან ხშირად, ხო? ალბათ ეს ის არის, ჯერჯერობით იქიდან არ გამოსულა. არ გამოსულა ის ადამიანები, რომლებიც მაგას იმეორებენ. კარგი. თავრობის მხრიდან ყურადღებაზე რას ფიქრობთ ჯავახეთის მიმართ, იმიტომ რომ ამ ბოლო დღეებში ბევრი ითქვა ამასთან დაკავშირებით, ითქვა ისიც რომ ახალციხეში იყვნენ სწორედ მეორე დღეს ჩამოსული თავრობის წევრები და ყურადღება არ მიაქციეს ჯავახეთის კონფლიქტი იყო და იქ არ ჩავიდნენ და არ გააკეთეს განცხადებები. ეს ადამიანები ერთი თქვით რომ შესაძლებელია დაუცველობას გრძნობენ და სწორედ იმიტომ ატარებენ ხო ცეცხლსასროლი არავის. მეორე ის რომ რუსეთში ხშირად დადიან და თქვა რაღაცა მენტალური აქვთ დაუცველობას ანალოგი გადმოაქვს. თუ ამბობ დაუცველობას ხსოვენ, ხო გისგან გზონ დაუცველობას. პოლიციისგან? არ ვიცი, ეს არის სწორედ კითხვა, რისგან დაუცველობა შესაძლებელია ის რომ სამართალდამცავები ვერ იცავენ ისინი. აი, თქვა ეს პოლიციაზე, ჩემთვის არის რომ მართლა ძალიან საინტერესო მომენტია, უნდა მანამდე ხალხს რომ ველაპარაკებოდით და საუბრები კიდევაც და მუდმივი ურთიერთობა გვაქვს. ამობენ რომ თითქმის ყველა ამბობს, რომ პოლიცია არის ხისტი ახალქალაქში, უფრო ხისტი ვიდრე სხვა რეგიონებში, სხვა მუნიციპალიტეტებში. და მეც ხედავდი მაგას, რომ უფრო ხისტია ვიდრე სხვა მუნიციპალიტეტებში. ხისტი ცუდი გაგებით, კარგი გაგებით კი არა. ცუდი გაგებით ვამბობ. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ზედმეტ რაღაცებს აკეთებდნენ, კადრულობდნენ ნამდვილად. უფრო მკაცრია. ხო, ან მკაცრი, მაგრამ ცუდი გაგებით მკაცრი და არა კარგი. და ამ შემთხვევაში ახლა აი ესეთ ინციდენტები როცა გვაქვს ჩვენ. ანუ მართლა მიჭირს ახლა რო თქვა, ანუ რა ეს მიდგომა სწორია თუ არ არის სწორი? უნდა იყოს კაცი თუ არ უნდა იყოს კაცი? უნდა გააჩერო ორჯერ უფრო ხშირად მანქანები და შეამოწმო იარაღი აქვს თუ არა? ალბათ უნდა გააჩერო. ამ ქცევას ახლა ბევრი დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ექცევ მაგ დროს ადამიანს როცა აჩერებ, ხო? ბევრი ყველას კი არა აქვს იარაღი მანქანაში, ხო? ან სხვა სხვა ბევრი სხვადასხვა кейსი აქვს. მაგრამ აქ მაინც ახლა კრიმინოგენულ სიტუაციაზე საუბრობ. მე მგონი რომ კომპლექსურად უნდა განიხილოს ეს საკითხი. არა მხოლოდ ამ ვიწრო ამ კრიმინოგენული მიმართულებით. ვიწრო ამ ადამიანებს ჭირდებათ ჩართულობა დღეს. ჩართულობა ყველანაირ დონეზე ჭირდებათ ჩართულობა. მათ შორის მენტალურ დონეზე ჭირდებათ ჩართულობა. ანუ რატომ უნდა ხდებოდეს ვთქვათ, რატომ არის ეს საკითხი ასე თუ ისე დაალაგებული? თქვათ მცხეთაში ან იმერეთში, ხო? ქუთაისში არის ბოლოს და ბოლოს დაალაგებული ეს საკითხი ასე თუ ისე, თქვათ აი მე ქურდული მენტალიტეტის მატარებელი ადამიანები ნაკლები არიან, ევრაც ნაკლებია და სხვათა შორის ახლა მანამდე ვაკრიტიკებდი წინახელისუფლებას და მათი დამსახურება არის უკვე სწავლისა, რომ ეს მოგვარდა რა მეთოდებით არ ვიტყვი ახლა, არ ვეთახლებ მეთოდებს, მაგრამ აი არც ახლა ვეთახლები. მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ანუ თქვა სადღაც მოაგვარეთ, სადღაც ვერა. და ჩართულობა ახსენეთ. როგორ შეიძლება მათი ჩართულობა, ანუ რა გზით უნდა მოხდეს ამ ადამიანების ჩართულობა? იგივე ინტეგრაციის პრობლემას დგას, ვფიქრობ, ხო? ანუ რა უნდა გააკეთდეს იმისთვის, რომ თუნდაც მენტალური ჩართულობა, რაც ეგარ თქვით, ეს რაღაცები შეიცვალოს ამ რეგიონშიც? როგორც მინიმუმი, ამ ხალხს უნდა ველაპარაკოთ. ველაპარაკოთ ყველას აბსოლუტურად. მიუხედავად იმისა, ეს ადამიანი როგორ ფიქრობს. არის პატრიოტი, არ არის პატრიოტი, რადიკალია, არ არის რადიკალი და ამ ჩვენი მოქალაქეები არიან. ამ ხალხს უნდა ველაპარაკოთ სხვადასხვა დონეებზე. არსად არ წავა ეს ადამიანი, ცხოვრობს საქართველოში, ცხოვრობს ახალქალაქში, სახლი აქვს X, იქ და ესა ჩვენი მოქალაქე. მისი განწყობა უკვე როგორია? ეს ჩვენი პასუხისგებლობაა უპირველეს ყოვლისა. ჩვენ უნდა შეუკვნათ სწორე განწყობა ამ ადამიანს. იმისთვის რომ შეუკვნათ განწყობა, უნდა ველაპარაკოთ. უნდა ინფორმაცია გადავცეთ იმ ენაზე, რომელიც ესმის.
ვერ გამოგვდის რომ ვასწავლოთ ქართული, კი ბატონო, დავაგრძელოთ, მაგრამ გადავცეთ ეს ინფორმაცია იმენაზე, რომელსაც ესმის. აუ 20 წელია მაგას ვამბობ, რომ ცდარი მიდგომები გვაქვს. იმიტომ რომ ენა კი გასაგებია, სახელმწიფო ენა მნიშვნელოვანია და უნდა იმ ადამიანს აუსვან, რომ ისთვის არის მნიშვნელოვანი, თვითონ უნდა გაიგოს. მე კი არ ვნახავთ, რომ პატრიოტი არ ახარ ისწავლე. იმ ადამიანს სტიმული სჭირდება იმისათვის, რომ ისწავლოს ენა. ან საერთოდ ნებისმიერ ადამიანს სჭირდება სტიმული რამე რომ გააკეთოს. ხო? სტიმულების თემაა, სხვა არაფერი. მაგრამ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სხვა რაღაცაზე. ანუ ვცდილობთ რომ ვასწავლოთ ქართული, გავაგზავნეთ 300-500 მასწავლებელი და ჩამოვიდნენ და ვერც ქართული ასწავლეს და აქეთ სომხური ისწავლეს და ჩამოვიდნენ თბილისში სომხურენის ცოდნით და აზერბაიჯანული ენის ცოდნით და ის ადამიანები დავტოვეთ ესე. სტიმული ვერ მიიღეთ. სტიმულში რა შეიძლება ვიგულისხმოთ ბატონო არმან, ამ ადამიანებმა რომ ვისწავლონ ქართული, იმისთვის სჭირდება სტიმული, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს სჭირდება რაღაც სტიმული, რაღაცას გააკეთებს. თქვენ ახლა დამიკავშირდით და თქვით რომ ინტერვიუ მოგცეთ, ხო? რაღაც სტიმული ქონდა და თქვენ სამსახურია და სტიმულებს, ხო? სტიმული თუ არ გექნებოდ, არ დამიკავშირდებოდ, ხო? მეც მაქვს სტიმული, ხო? ინტერვიუს რო გაძლევთ, მაქვს სტიმული, იმიტომ რომ მე გამოვხატო თქვენ მოსაზრება, ხო? ნებისმიერი ქმედება ადამიანის არის სტიმული. სტიმული თუ არ აკეთებს კარგად, სტიმული თუ არ არსებობს, არის მონა და ვერ არაკეთებს კარგად. სტიმული უნდა ქონდეს ადამიანს, მათ შორის ამაში, მათ შორის იმაში ქართული ენა ისწავლოს, სახელმწიფო ენა ისწავლოს. უნდა გაიგოს ეს, გაიგოს აქ, რომ თუ ისწავლის სახელმწიფო ენას, უფრო მეტი შანსი ეხება ცხოვრებაში საერთოდ. ეს უნდა გაიგოს. საინტერესოა, ერთია რომ გაიგოს და მეორე პრაქტიკულად გააკეთოს, იმიტომ რომ წინა გადაცემაში ჩვენ ასევე ჯავახეთზე საუბრობდი და ჩვენმა სტუმარმა ასეთ რამ თქვა. ეს ადამიანები ვერ სწავლობენ სახელმწიფო ენას, ან სწავლობენ და შემდეგ ვერ იყენებენ და იძულებული არიან შემდეგ სწავლობენ. არ სწავლობენ, ვერ სწავლობენ, არასწორია, ვერ სწავლობენ, არ სწავლობენ, იმიტომ რომ არის ლიტერატურა უნდა ისწავლონ. ანუ ეს პატრიოტული რაღაც მიმართვები რომ ვა რო ვეუბნებით, ისწავლე, იმიტომ რომ სახელმწიფო ენა, ხო? არის ამ ადამიანს. ანუ ისავლეს და სადმე გამოიყენოს, რატომ უნდა გამოიყენოს საერთოდ. გეტყვით მაგალითებს, გეტყვით. ეხლა აი თბილისში ბაზარში რო გახვიდეთ, ხო? არიან ჩვენი თანამოქალაქეები ქვემო ქართლიდან, აზერბაიჯანელები. შესანიშნავად ლაპარაკობენ ქართულად. შესანიშნავად. ადრე არიცოდნენ, არა ერთი სიტყვა არიცოდნენ ქართულად. შესანიშნავად ლაპარაკობენ, იმიტომ რომ სტიმული აქვს, პროდუქცია გაყიდონ. თვითონ სწავლობენ, არავე კი არ ასწავლის, თვითონ სწავლობენ, იმიტომ რომ ესმით, რომ ქართული თუ ეცოდინება უფრო კარგად გაყიდის პროდუქციას, ჩამოვა თბილისში და იბაჭებს. ეკონომიკური სტიმულია, კი ბატონო, სტიმულია. და ეს სტიმულები უნდა შეუფნათ მოსახლეობას. იმისათვის რომ რაღაცა გააკეთონ, იმისათვის რომ ქვეყანა უყვარდეს, იმისათვის რომ ქართული ისწავლოს, იმისათვის რომ ჩვენ სოციუმში ვაქციოთ და ასე შემდეგ, იმისათვის რომ იარაღი არ ატაროს და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად სასტარტო პოზიცია ქონდა ისათვის რომ ჯავახეთში მაინც ცხოვრობდა ხალხი, რომელიც არანაირად არ იყო ინტეგრირებული. შესაძლებლობებში, ხო? არანაირად არ იყვნენ და მახსოვს ის პრობლემები, როცა 90-იან წლებში ჰქონდა ჩვენ ამ რეგიონში, ხო? ეს იყო რუსული ბაზა, ეს იყო მოსახლეობა, რომელიც აბსოლუტურად 100% პრორუსულია, ეს იყო მოსახლეობა, რომელიც არ ესმოდა საქართველოში ატომ და იცხოვროს, იმიტომ რომ არ უგძნია, თქვაც საბჭოთა კავშირის დროს ეს არის საქართველო, იმიტომ სასაზღვრო ზონა იყო და კაკები რუსული კაკები საბჭოთა კავშირის კაკები აკონტროლებდა ყველაფერს და იმის იქით არს გადიოდნენ და ხო ჩვენ ვერც ჩავდიოდით ფაქტობრივად სპეციალური რაღაც საშუალება უჭირდებოდა და ასე შემდეგ. ანუ ძალიანა დეზინტეგრირებული რეგიონი იყო. ეხლა არის პოზიტიური გარკვეული შედეგები არის რა თქმა უნდა. ახალგაზრდობა მე ძალიან გამიკვირდა ახლა. დავდივარ უფრო და უფრო მიკვირს ახლა. ახალგაზრდობა სწავლობს ქართულს. სწავლობს, სტიმულები აქვს და ეს მაგიტომ სწავლობს. არის რამოდენიმე პროგრამა, რომელიც საკმაოდ კრედიტუნარიანია და საკმაოდ პოზიტიურია, ეს 1+4 თქვა. და ნუ კიდე სხვა. კომენტარს უნივერსიტეტში. კი ბატონო, ისე არ არის პროცესი, არ მიდის ეს საკმაოდ პირადად მე მინდა და ჩვენ გვინდა, მაგრამ მაინც ნაბიჯ-ნაბიჯ თქვა მივდივართ წინ. რაც ძალიან კარგია. სხვა არის რომ მე ვფიქრობ, რომ იმდენი დრო არ გვაქვს ჩვენ, რომ აი ეს თქვა ამ პროცესი ისე თქვა ისე ნელ-ნელა ვიმოძრაოთ. კარგი შედეგის რაღაც ფიქრობთ რომ აქტიულობა გჭირდება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ფიქრობ რომ ეს 27 წელი დავკარგე, 27 არ თქვა და 15 წელი როგორც მინიმუმი დავკარგე და იმიტომ რომ არასწორი ნაბიჯებს ვაკეთებდით ამ რეგიონში და ამ ადამიანებთან უნდა მოვეცეთ შესაბამისად ისე როგორც ჩვენს მოქალაქეებს. უნდა იგრძნო, ეს არის ემოცია, ემოციებსაც აქვს მნიშვნელობა.
ისე უნდა მოვიქცეთ, რომ ადამიანებმა ნახონ, რომ ამ კარი ღია რეალურად. ყველასათვის. კარი ღიაა და მოდი და გააკეთე. Ну фикро мага халкалабзе, холде хо цади ходзе и фикре, цади ходში გააკეთე რა. შენია ეს ქვეყანა, ხო, რა მნიშვნელობა ასაცხოვრო. ამ ადამიანებს ესე უნდა აუხსნათ. არ მხოლოდ აუხსნათ, ამ სტიმულებს შეუქმნათ, რომ გააკეთოთ. პროექტები უნდა გავაკეთოთ, რაც ინიციატივები უნდა შეგვეთ იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა გააიგონ ეს, რომ არ არის მხოლოდ ის მუნიციპალიტეტი მათი სახლი. არის მთელი ქვეყანა მათი სახლი. და ეს მთელი ქვეყანა უნდა დაიცვას და არ მხოლოდ ის სახლი, რომელიც გას იმ მუნიციპალიტეტში. ამ ყველაფერს ვერ გააკეთებს თავრობა, ხო? აი, მესამე სექტორის ჩართულობა როგორია ჯავახეთში? მსგავსი პროექტების განხორციელების დროს რაღაც შეთავაზებების ინიციატივები თუ აქვთ? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაკეთებთ, განხორციელებთ ყოველ პროექტებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ცოტაა ეს. ძალიან ცოტაა, იმიტომ რომ ახლა ერთი არასამთავრობო ორგანიზაციაა, ორი და სამი ситуациис верши. Яхэс регулис мэ, потому что ძალიან ცირი არის სამთავრობო ორგანიზაცია, ფაქტობრივად დღეს ჩართვაში გვიდოდა რომ ყოლდა სხვა ორგანიზაციის წარმომადგენლების და მინიმალური. Так, ზუსტად მაგას გულისხმობ, ტიმიდი ვარ წინ, მაგრამ რაღაც ძალიან ძალიან პატარა ნაბიჯებით, რა, იმიტომ რომ ვაი უფრო ეფექტური მუშაობა არის საჭირო და უფრო მასშტაბური. აა ამ რეგიონს რომ მივხედოთ უფრო მასშტაბურად. ახლა მარშალის გეგმაზე არ საუბრობ, მაგრამ არ არის საჭირო, რომ თათ ისე არ არის სიტუაცია. მაგრამ უფრო მასშტაბურად უნდა მივხედოთ, რომ ხამოკლე პერსპექტივაში შეგვიძლია შეცვალოთ, გადავტეხოთ ესე თქვა სიტუაცია იქ. ადამიანებს თავში. ეგაა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. ფიქრობ რომ საინტერესო ოპერა გამოგვიწევთ დაკავშირებით. ჩვენს მეზობელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანი. მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით ნახვამდის. მოგწონდა ძალიან. Thank you.